განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ ფაქტობრივად წინა საუბრით დავამთავრეთ ჩვენი ეს საკმაოდ ვრცელი განხილვები ორიგინესთან დაკავშირებით. ბოლო საკითხი, როგორც აღნიშნეთ, შეეხო ჯოჯოხეთის შესახებ ორიგინეს სწავლებას, უფრო ზუსტად ჯოჯოხეთის დროებითობის შესახებ და ყველაზე უფრო ზოგადი სახით განვიხილეთ მას შემდეგ, რაც ორიგინისტული მოძღვრების ცდომილება შეძლებს დაგვარად ვაჩვენეთ, ეკლესიური სწავლება ჯოჯოხეთის მარადიულობის შესახებ. უფრო სწორად, არსებითი ამ მხრივ შევეცადეთ, რომ გამოგვეკვეთა. კვლავ აღნიშნავთ, რომ ის, რაც შორიდან ხიბლს სძენს ორიგინეს მოძღვრებას, რომ აი ეს მოძღვრება უფრო ჰუმანურია, უფრო გულმოწყალეობითია, რადგანაც ჯოჯოხეთში დამკვიდრებულებს მარადიული და საბოლოო ტანჯვისთვის არ წირავს თითქოს, და მეორე მხრივ მართლმადიდებლობა სწორედ ასე მოქმედებს, რომ მარადიული ტანჯვისთვის სწირავს თავის თანამოძმეებს, ადამიანთა თანამოძმეებს, თითქოს ასეა. ეს ყოველივე გახლავთ, კვლავ აღნიშნავთ წარწმედის რაობის ვერ გაგება. როგორც აღნიშნავდით, წარწმედა თავისი პირდაპირი მნიშვნელობით არ არის არც ტანჯვა, არც ცეცხლის გამანადგურებელ ძალაში უსასრულოდ წამება. ეს ყოველივე განმარტება იმისა, თუ ჯოჯოხეთში და ღვთისგან განდგომილებაში რაოდენი სიბნელია და რაოდენი მწუხარება, არსება წარწმედისა გახლავთ ნებაყოფლობითი განდგომა ღვთისგან. ესე იგი, ის ყოველივე, ის ტანჯვანი, რა თქმა უნდა, ესაა შედეგი მხოლოდ და არა არსი. არსი გახლავთ ნებაყოფლობითი განდგომა ღვთისგან და აქ ნებაყოფლობითი განდგომა, ისე როგორც ნებაყოფლობითი მოზიარეობა ღმერთთან, რა თქმა უნდა, თავის ხარისხებს გულისხმობს. როდესაც აბსოლუტურად შეგნებულ დონემდე და ხარისხამდე აღწევს განდგომა ღვთისგან, ესა ნამდვილი წარწმენა. ხოლო სადაც მხოლოდ დროებითია ღვთისგან განდგომა და შემდეგ ეს მონადიებული იქნება და ადამიანი კვლავ ღვთიურობისკენ მიბრუნდება, ცხადია, ასეთი დროებითი განდგომა ღვთისგან არანაირად არ გახდება მარადიული წარწმენის საფუძველი. ძნელი არა წარმოვიდგინოთ კონტრშეკითხვა და კონტრარგუმენტი, რომ როგორ შეგვიძლია ჩვენ შევაფასოთ თქვათ აბსოლუტურ ნებაყოფლობით განდგომილებად ღვთისგან ისეთ ადამიანთა ამქვეყნიური ცხოვრება, რომლებსაც კარგული სიკეთე ახასიათებდათ და უდიდესწილად გარეგულად ასეჩანს, მხოლოდ უმეცრების გამო ვერ ეწიან ჭეშმარიტებას. ხშირად დასმულა ვთქვათ საკითხი იმის შესახებ, რა ხვედრი უნდა მიეგოთ. დღეს კიდევ სხვა ვითარება, როდესაც კოორდინირება და ინფორმაციის მიწოდება უაღესად მყისიერია და ფაქტობრივად ინფორმაციული ველი მთელ დედამიწას მოიცავს, მაგრამ ძველ დროში, მას შემდეგ რაც ეკლესია დაფუძნდა 50 დღეს მაცხოვრის ადგომიდან სულიწმინდის გარდამოსვლისას, აი ამის შემდეგ, რადგანაც წყლისა და სულისგან ნათლობა აუცილებელი ერთადერთი გზა ხდება ცხონებისა, მაგრამ არათუ ნათლობის შესახებ, ზოგადად მაცხოვრის შესახებაც კი არაფერი უწყება ჯერ არა აქვთ იმავე დედამიწის მაშინდელ ცხოვრებთ შორეულ რეგიონებში და ისე გარდაიცვალდნენ ისინი, რომ რა თქმა უნდა ნათლობა არ მიუღიათ, ასეთათვის მარადიული წარწმედის დამკვიდრება არის მართებული თუ ეს უსამართლობა? რა შეიძლება ამასთან დაკავშირებით ითქვას? ჩვენ ვიცით და ვეფუძნებით სწავლებას იმის შესახებ, რომ საღვთო განგება თავისი წინასწარ ცოდნით ჭვრეტს აბსოლუტურად ყველა ადამიანის ცხოვრებას წინასწარ. ჩვენ თუ ღვთიურ ბუნებაში წინასწარ მცოდნეობის თვისება გავაუქმეთ, მაშინ ღმერთს ყველა სხვა თვისებებიც უნდა ჩამოვაკლოთ. იქნება ეს ყოვლის შემძლეობა, ყოვლის მპყრობელობა, ყოვლის შემოქმედებითობა და სხვა. და როგორც ბუნებითი შემოქმედი, ამ უზენაესი ღირსებისგანაც უნდა გამძარცვოთ ღმერთი. და რატომ? ის, ვინც ბუნებითად ქმნის რაიმეს, ანუ ყოვლითურ ქმნის, ყველაფერი მისგანაა მასში შექმნილი, მასალის ხრიტვაც, ნებისმიერი სახითაც, რა თქმა უნდა, მან ყოველივე იცის თავისი ქმნილებისა. და თუ უფალმა რომელიმე ქმნილებისა რაიმე არ იცის, შესაბამისად ის მისი ბუნებითი შემოქმედი არ ყოფილა. ეს ერთ. მეორე, თუ გარკულ მომენტში იცის ამ ქმნილებაზე დაგვირვების შედეგად, მაგრამ წინასწარ არ იცის ყოველივე, ღმერთი არ ყოფილა ზემარადიული არსება და ის დროში მოქმედი
არსება, ანუ იგივე ქმნილება ყოფილა. რადგანაც ვინც ზედროულია, ზედროულ არსებაში არ შეიძლება ცოდნა დროითი იყოს, ესე იგი ცოდნაში შემატება ხდებოდეს. უფლისმიერი ცოდნა, როგორც ყოვლადსრული ცოდნა, არანაირ შემატებას არ განიცდის, იმიტომ რომ შემატებანი ყოველთვის დროში ხორციელდება და თუ უფალიც გარკვეულ შემატებას იღებს ცოდნისა, ჯერ ერთი მხრივ ეს მის არასრულობას წარმოაჩენს და მეორე მხრივ მის დროითობას, ჟამში მყოფობას, რაც უკვე ქმნილებისთვისებაა და არა შემოქმედისა. ზედროულ არსებას მარადიულად და უცვალებელად და ყოველად სავსედ და უსასრულო დიაპაზონით, უსასრულო გამრცობადობით აქვს ცოდნეობა, ანუ ესა ყოვლის ცოდნეობა. და რამდენადაც დროს არ ექვემდებარება ეს ყოვლის ცოდნეობა, საკუთრივ ადამიანთა ისტორიის მხრივ, რა თქმა უნდა, ღვთიური ცოდნა დასაბამშივი არსებობს და ამიტომ ითქმის იგი წინასწარ ცოდნად. კაცობრიობის ისტორია ჟამში ვითარდება, რადგან ღვთიური ცოდნა იგივე იყო, როდესაც კაცობრიობა შეიქმნა, ვიდრე კაცობრიობა შეიქმნებოდა და იგივეა დღესაც, ესე იგი ესა ის ცოდნა, რომელიც ღმერთში მარადიულად არსებობს და არსებობს ადამიანთა მოდგმის საერთო შექმნამდეც. ყველა ჩვენთაგანის ცხოვრება, ყველა ჩვენთაგანის მყოფობა, არჩევანი და ასე შემდეგ, ეს ყოველი ღვთის ცოდნაში არსებობს და რადგან ღვთის ცოდნა არ ვითარდება, შესაბამისად ეს ცოდნა ქონდა ღმერთს ადამიანთა მოდგმის შექმნის შანსაც. ამიტომ ეწოდება მას წინასწარ ცოდნა, რომ ჩვენ ჯერ კიდევ შექმნილნი არ ვიყავით, მაგრამ ღმერთ ჩვენ შესახებ ყოველივეს უწყება ჰქონდა. თუდესაც ამდებულებამდე მივალთ, რომ ღმერთმა წინასწარ უწყის ყოველივე და ყველა ქმნილების და ყველა ადამიანის ცხოვრება მისგან წინასწარვე განჭვრეტილია, ჩვენ შეგვიძლია უკვე იმ კითხვასაც გავცეთ პასუხი, რაც აღიძვრის და რაც ჩვენ თვითონვე დავსვით, რომ ვთქვათ, გარკვეულ რეგიონებში საერთოდ არავითარი ცოდნა არ ჰქონდათ ქრისტიანობის შესახებ. შესაბამისად ისინი არც ნათლობას იღებენ. მათი მარადიულ სატანჯველში დამკვიდრება არის თუ არა უსამართლობა. გავიხსენოთ ის დებულება, რაც უკვე ვთქვით, რომ საღვთო ყოვლის ცოდნეობა წინასწარ ცოდნითვე ყოველივეს ასევე წინასწარ განჭვრეტს და წინასწარვე განაგებს. ღვთის განგებულება ეფუძნება სწორედ წინასწარ ცოდნას და ეს განგებულებითი გამოვლინება ღვთიური ქმედებისა ყოველთვის წინასწარ ცოდნითაა ნაკარნახევი. აქ ამგვარი რამ განიმარტება, რომ თუ კი იმ პერიოდში თუნდაც კონკრეტულად ის ჟამი ავიღოთ, თუნდაც 50-ე დღე მაცხოვრის აღდგომიდან სულიწმიდის გარდამოსვლის დღე, როდესაც ეკლესია ფუძნდება და აი ამ დღეების ახლო ხანები. რა თქმა უნდა, შორეულ ტომებში არავინ ამის შესახებ არაფერი არ იცის იმ ჟამს, უფრო გვიანდელ საუკუნეებშიც კი არაფერი არ იციან. დღესაც შეიძლება ჩვენ ვიპოვოთ სადღაც აღმოჩნდეს რაღაც ტომი ადამიანთა მოდგმა, სადაც საერთოდ არ იყოს არანაირი ინფორმაცია მათთვის, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ინფორმაცია, არანაირი ცოდნა ქრისტიანობის შესახებ. მაგრამ ისინი მაინც ეკლესიური სწავლებით მარადიულ წარწმენას ექვემდებარებიან, არა უსამართლობის გამო, არამედ დაღრწნობით იმაზე, რომ უფლისმიერი წინასწარ ცოდნითა და წინასწარ განჭვრეტით მათი გულის, მათი განწყობაც ჭეშმარიტებისადმი წინასწარვეა შეცნობილი ღვთისგან და წინასწარვეა, რა თქმა უნდა, ღვთისგანვე განჩინებულიც და დაშვებულიც, რომ მათ არ მიიღონ ჭეშმარიტება, ესე იგი მათ ყურამდე არ მივიდეს ჭეშმარიტება. ესეც ღვთის გულმოწყალეობის გამოვლინებაა. გამოვლინება რა გითხრით? უფლისგან წინასწარვეა ცოდნილი, ეს სიტყვა შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომ ისინი მათი განწყობის შესაბამისად ჭეშმარიტებას არ მიიღებენ და არა თუ არ მიიღებენ, მკვეთრად დაუპირისპირდებიან ამ ჭეშმარიტებას. ამ დროს შეიძლება მთლად იმ ზომამდე, იმ ხარისხამდე არ იყვნენ ისინი გაუკუღმართებულნი, რომ მარადიული წარსაწყვეტელის ყველაზე უფრო საშინელ გარსში დატყვევებასა და დათუსაღებას იმსახურებდნენ. ყველა ადამიანი იმ წარწმენაშიც იმ ხარისხში დამკვიდრდება, რასაც ის იმსახურებს. უფლისმიერი გულმოწყალება ჩვენი პიროვნული ნების გაუქმების, არ გაუქმების შესაბამისად, რაც შეიძლება სრულყოფილად შენარჩუნების ფონზე, მაქსიმალურად გულმოწყალეობის გამოვლინებაა ყველა თავის ქმედებაში. თუ ჩვენ ჩვენი პიროვნული ნებით განდგომილი ვართ ღვთისგან, რა თქმა უნდა, იმ ხარისხში დამკვიდრდებით, რა ხარისხსაც ვიმსახურებთ, რამდენადაც შესაძლებელია შემსუბუქებით. ესე იგი, ეს შემსუბუქებისკენ შესაძლებლობა სანამდე შეიძლება წავიდეს, სანამ ჩვენი პიროვნული არჩევანი არ გაუქმდება. თუ ჩვენი პიროვნული არჩევანია რაღაც ხარისხამდე, ამ ხარისხის ყველაზე უფრო უსუბუქეს ფორმამდე შეიძლება ჩვენი, ესე იგი, ასე ვთქვათ, ჯოჯოხეთის სხვადასხვა გარსში მყოფობა განსაზღვრული იყოს ღვთისგან.
ამიტომ იმ ტომებამდე, კაცობრიობის განგულ ნაწილებამდე, როდესაც არ არის ინფორმაცია მისული ქრისტიანობის ნათლობის, ცხონების შესახებ და მაცხოვრის მოვლენების შესახებ, ეს ყოველივე როგორც აღვნიშნეთ, ღვთისმოწყალეობის ნაყოფი, იმიტომ არის, რომ ინფორმაცია რომ მისულიყო და ეს მოძღვრება და მოძღვრების მქადაგებელი მათთან მისულიყო, ისინი არათუ მიიღებდნენ მას, არამედ დაუპირისპირდებოდნენ უდიდესწილად, როგორც მოხდა რა აქაც იგივე მოხდებოდა, რომ ფიზიკურად გაუსწორდებოდნენ მას, ანუ იგი თავის მხრივ მოწამეობრივად აღესრულებოდა, მაგრამ დიდად დაიმძიმებდნენ თავს სოდვილიანობით და გაცილებით უფრო მძიმე ხვედრი ექნებოდათ მათ, ვიდრე უკვე აქვთ რეალურად, როდესაც ეს სწავლება ქრისტიანული მათთამის საერთოდ არ მისულა. უფლისმიერი წინასწარ განჭვრეტა კვლავ აღნიშნავთ ყოველივეს წინასწარვე შეიცნობს. ეს არ ნიშნავს რომელიმე პიროვნების იგნორირებას. თქვათ ასეთ გაგებას, რომ რომელიღაც ტომში შეიძლება დაგვეთანხმონ, რომ 99% მართლაც არ მიიღებდა ამ მოტყუებს, მაგრამ ხომ შეიძლება ერთი ყოფილიყო ვიღაცის მიიღებდა და გამოდის, რომ მთელი ტომის იგნორირებით ის ერთიც დაისაჯა. არ არის ასე, აქაც ეგლესიური სწავლება სავსებით ცალსახა, რომ თუნდაც ერთი ყოფილიყო ვინმე ჭეშმარიტების მიმღები რომელიღაც ტომში, იქ აუცილებლად მოხდებოდა ჭეშმარიტების სიტყვის ქადაგება თუნდაც იმ ერთისთვის და თუნდაც ამას ის ქადაგებელი და ქადაგებელთა მთელი მწყობრი ცხრბლად შესწირდა. აი ეს გახლავთ ეკლესიური სწავლება, ეკლესიური ახსნა იმისა, თუ რატომ ვართ ჩვენ ასეთი უმოწყალოები, ბჭვალებში ვამბობთ, უმოწყალოები, რომ ისეთ პიროვნებებსაც და ისეთ ტომებსაც კი, რომლებსაც საერთოდ არ სმენიათ ქრისტიანობა, მარადიულ წარსადგმელს განუკუთვნებთ. არათუ ჩვენ განუკუთვნებთ, არამედ ისინი განუკუთვნებენ თავიანთ თავს მარადიულ წარსადგმელს და უფრო მეტ წარსადგმელში იქნებოდნენ, აი ამას ვამბობდა ეს ახალგაზრდა, ჭეშმარიტების შესახებ სწავლება, რომ მათ ყურამდე მისულიყო. იმიტომ რომ უფრო დაიმძიმებდნენ თავს, რადგანაც ამ ჭეშმარიტების სიტყვას მაინც არ მიიღებდნენ, სიწმინდეს არ მიიღებდნენ, ხოლო სხვა არის საჯელი იმ პიროვნებისა, რომლამდე სიწმინდე არ მისულა და შესაბამისად უწმინდური დარჩა, და სხვა არის საჯელი და უფრო მძიმე საჯელი იმ პიროვნებისა, რომლამდე სიწმინდე მივიდა და მან შეურაცხყო ეს სიწმინდე. ასე რომ ასეთ შემთხვევებში, როდესაც გარკვეულ პირებთან თუ პიროვნებებზე ვიტყვით, გარკვეულ პიროვნებათა კრებულთან, გარკვეულ ტომებთან, კაცობრიობის გარკვეულ ნაწილებთან, როდესაც ჯერ კიდევ არ მისულა სხვადასხვა საუკუნეებში ჭეშმარიტების შესახებ სწავლება, ეს ღვთისმოწყალების გავლენა სწორედ ამ კუთხითაა, რომ უფალი არიდებს მათ უფრო მძიმე ცოდვას. მივიდოდა რა სიწმინდე, წმინდა სწავლება, ისინი უკიდურესად შეურაცხყოფდნენ ამ სიწმინდეს, სიწმინდის მსახურთ უეჭველად მოაგვდინებდნენ და თავიანთ თავს მარადიული წარსადგმელის ყველაზე უფრო უკიდურესი ტანჯვისთვის განამზადებდნენ. კვლავ აღნიშნავთ, რომ უფლისმიერი წინასწარ ცოდნით ერთი ადამიანიც, რომ ყოფილიყო ღვთისგან განჭვრეტილი ამა თუ იმ ტომში ჭეშმარიტების მიღების შესაძლებლობის მქონე, იმ ტომში ჭეშმარიტება აუცილებლად ნაქადაგები იქნებოდა. ასე რომ სწავლება იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხვედრი მიეგებათ ერთი მთლიანი კაცობრიობის სხვადასხვა განშტოებებს, რომელთა ყურამდე საერთოდ არ მისულა ჭეშმარიტება, აი ეს სწავლება ჩვენ უნდა დავაფუძნოთ ღვთის ყოვლისმცოდნეობის და წინასწარმცოდნეობის შესახებ საეკლესიო სწავლებაზე, რითაც ეს ყოველივე რამდენადაც ამას ჩვენი გონება დაიტევს, ქნილებითი გონება დაიტევს, განიმარტება და ახსნა ეძლევა. სხვაგვარად, არათუ ამ საკითხს ვერ ახვდით, ვერცერთ საკითხს ვერასოდეს ჩვენ ვერ ახვდით, თუ საყრდენი დებულება გასაღების მომცემი ამა თუ იმ მოვლენის ახსნისა ხელთან გვიპყრია და ვფიქრობთ ამ შემთხვევაში გასაღების სწორედ ეს გახლავთ, მოძღვრება ღვთის წინასწარმცოდნეობის და ყოვლისმცოდნეობის შესახებ. ანდა ასე შეიძლება ითქვას, მოძღვრება ღვთის წინასწარ ყოვლისმცოდნეობის შესახებ. უფალმა წინასწარვე იცვის და ყოვლად იცის ნებისმიერი ადამიანის სულიერი მდგომარეობა, ხვედრი, მისი განწყობა, რა დამოკიდებულება ექნება მას ჭეშმარიტებისადმი, ცხონებისადმი და როგორც უკვე ვთქვით, ჩვენი პიროვნული ნების ოდნავადაც შეუბღალავად, რამდენადაც ეს მაქსიმალურად დასაშვებია, უფალი ყოველთვის იმ დაცემულ მდგომარეობაში ყოფთათვისაც კი მაქსიმალურად მოქმედებს შერბილებას საჯელისაც, რასაც ისინი იმსახურებენ. მაგრამ ეს შერბილება მხოლოდ იმ ზღურებშია, სანამ პიროვნული ნება ნარჩუნდება. მე თუ მართლაც კვეთრა დავირჩიე ჩემი პიროვნული შეგნებულობით რაღაც მძიმე განშორებულობაში, ღვთისგან მძიმე და შორს ყოფობაში თავის დამკვიდრება, აი ამ შორს ყოფნის რაღაც სულიერ ადგილში, ესეც სულიერი ადგილია,
რა თქმა უნდა, ერთი წერტილი არ არის, იქ საკმაო შემოწერილობა და ამ შემოწერილობის მაქსიმალურად ნაკლებ განშორებულობაში დამკვიდრდება ეს ადამიანი, მაგრამ არა იმის საზღვრებს გარეთ, რომ პიროვნული ნება არ დაიხვეს. ამგვარად შეგვიძლია ჩვენ წარმოვიდგინოთ განაწილება სხვადასხვა პირებისა წარწმედილობაში სულიერი მანძილის თვალსაზრისით. თუ კი წარწმედა ესა ნებაყოფლობითი განშორება ღვთისგან, და ამავე დროს ვამბობთ, რომ იმ წარწმედაში სხვადასხვა ხარისხია, ეს ხარისხები ამ განშორებითი მანძილის შესაბამისად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ზოგი უფთავისი შეგნებული არჩევანით უფრო მეტად და უფრო მკვეთრად განესხვავება და განემიჯნება ღმერთს და განეშორება მას, ზოგი უფრო ნაკლებად და ასე შემდეგ. ყველა განშორებულია, ყველა მოწყვეტილია ღმერთს, მაგრამ ზოგი გაცილებით კადნიერად და დრტვინვით არის მისგან განდგომილი, ზოგი ნაკლები კადნიერებითა და ნაკლები დრტვინვით, მაგრამ ყველა აბსოლუტურად კადნიერებითა და დრტვინვით და განშორებულობით არის ღმერთს მოწყვეტილი. ამგვარი საუბრები, ამგვარი მშელობანი, ფიქრობთ, ცალკეულ შემთხვევებში ჩვენ იმაზეც უნდა დავაფუძნოთ, რომ ყველაფერი ვერასოდეს ვერ განიმარტება სრულყოფილად. ეკლესიური სწავლება არ არის ადამიანის გონებისგან ჩამოყალიბებული რაღაც ფილოსოფია, სადაც ყველა დეტალს თავისი მეტნაკლებად ლოგიკური ადგილი ექნება მიჩენილი. ეს ზეადამიანური სწავლება და ადამიანური გონება საკუთარ სტრუქტურაში მას მთლიანობითად ვერ დაიტევს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვიმსჯელოთ, არგუმენტირებანი არ მოვიტანოთ, მაგრამ როგორც ერთხელ უკვე აღნიშნავდით, არგუმენტირებანი უნდა მოვიტანოთ და უნდა ვიმსჯელოთ არა რაიმეს აღმოსაჩენად ეკლესიური სწავლების მიხედვით, არამედ უკვე ბოძებული ეკლესიური მაცხოვრებელი სწავლების დასამტკიცებლად. იმიტომ რომ ეს სწავლება ადამიანს არ მოუგონია, ჩვენ გვებოძა, ესა საბოძვარი საჩუქარი და გაშინა არსება, როდესაც გვინდა ამ სწავლებისა, რომ ყველა ადამიანისთვის ცხადი გახდეს ის და ჩვენი ცხოვრების ყველა დეტალი შეწყობილი იყოს ამ მოძღვრებასთან, ცალკეული კერძოობითი მომენტები ჩვენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, შეგვიძლია განმარტოთ ვარაუდის სახით, ძიებათა სახით, მაგრამ ეს ძიებანი და ვარაუდები მხოლოდ იმ ფარგლებში უნდა იყოს, რომ ეხმდნობოდეს უკვე ბოძებულ მაცხოვრებელ სწავლებას. საფუძველი ისა, ოდნავ სადაც კი საფუძვლის გაუკუღმართების საფრთხე შეიგრძნობა, ის უკვე მართლმადებლურ მოძღვრებაზე დაყრდნობილი ვარაუდი აღარ იქნება. ჩვენ ვარაუდებზე ვამბობთ ამ შემთხვევაში, მითუმეტეს პრინციპული დასკვნები და პრინციპული რაღაც შედეგები ჩვენი ძიებებისა ყოველთვის იმ მართლმადებლობის უცნობელი მოძღვრების საფუძვლებს უნდა ეხმდნობოდეს. ესაა ის კალაპოტი, რაზეც ადრეს არაერთგზის ვისაუბრე, ის დოგმატური კალაპოტი, რაც არათუ ჩვენი მსჯელობის შეზღუდულობას იწვევს, როგორც ეს ბევრს წარმოუდგენია დღესაც და ამის გამო ეგლისურ დოგმატიკას ძალიან ესე იგი ალმაცერად უყურებენ, არამედ დოგმატიკა ესაა ის კალაპოტი, რომელიც ააცდენს ჩვენს გონებას და აგვაცდენს ჩვენ არაჭეშმარიტი ფუჭი და ყოველგვარ შედეგს მოკლებული ძიებებისგან, აი ამას აგვაცდენს იმ კალაპოტის უნაყოფო ნაპირებისკენ, სადაც ჩვენ ვერაფერს ვერ ფოვებ და სადგურს და სამყოფელს ჩვენი სულისას ვერ მოიპოვებ, აი იქეთკენ რომ არ გადავდრკეთ ამისგან გვიცავს, იქეთკენ მიგმართავს, სადაც ჭეშმარიტი თავისუფლება აზრისა, ჭეშმარიტი თავისუფლება სულიერი გრძნობადობისა და ცხოვრებისა და შესაბამისად გადამრჩენელი ფუნქცია დოგმატიკას სწორედ ამიტომ აქვს. საკმარისია დოგმატური კალაპოტი მოიშალოს, რომ ყველა საითაც მოუნდება იქეთ გადადრკება, იხეტიალებენ უსასრულოდ ამ დაცემულობაში, მაგრამ იმ ერთ მაცხოვნებელ და ვიწრო ბილიკს ვერასოდეს ვერ ხპოებენ, იმის გარდა ყველაფერს ხპოებენ, იმიტომ რომ ის ყველაზე უფრო საჭირველია, ყველაზე უფრო შუმატევადია, შრომის მომთხოვნია, ღვაწლის მიერია, მაშინ როცა ეს უსარგებლო ხეტიალი და ამ სიბნელეში თითქოს და რაღაცის მოხელთებანი გაცილებით იოლი ჩანს, ათასგვარი მაგიური ადვილად ამოქმედებადი და მყისიერად შესრულებადი რაღაც მოვლენებისა და საკუთარი სურვილების თითქოს და ერთბაშად ახდომის სასოებანი, რაც სხვადასხვა პირთაგან, სხვადასხვა მასტურთაგან არაერთგზის მოწოდებულა კაცობრიობის ისტორიაში, აი ეს უფრო მიმზიდველია, უფრო ნაკლებ შრომატევადია და კაცობრიობა, რა თქმა უნდა, როგორც ერთი გზასასწრები ნახირი, ამ დოგმატური კალაპოტის გარეშე უეჭველად ამ ფსევდო ძიებებს მიეცემოდა. ამიტომ ეს უზენაესი კალაპოტი ჩვენი აზრით უზენაესი ზღვარი და საზღვარი, რაც მიგუმართავს ჭეშმარიტებისკენ, ხოლო ვინც ამ საზღვარს ნებაყოფლობით გადაცდება და ღმერთს და ღვთიურსწავლებას განეშორება, ის უკვე საზღვარში კი აღარ არის, ანუ ბერძნულად თუ ვიტყვით, იმიტომ რომ იქედან არის ეს ტერმინი, ხოროსში კი აღარ არის, არამედ საზღვრის გარეგანია, ანუ ექსორიობაშია.
ექსორიე სიტყვა, რომელიც ძალიან დამგვირდა საეკლესიო ტრადიციაში, სწორედ საზღვრის გარეგანობას ნიშნავს, საზღვრის მიღმამყოფობას. ისე როგორც ადამიანმა შეცოდა სამოთხეში და სამოთხის საზღვრების მიღმა აღმოჩნდა, ანუ სამოთხიდან ექსორიობაში აღმოჩნდა და არა მარტო ის ადამიანი, არამედ მისგან შობილი მთელი კაცობრიობა, ასევე ადამიანები ამ ცხოვრებაში ცხონების კალაპოტს გარიდებულნი და ცხოვრების კალაპოტისგან მარცხნივ თუ მარჯვნივ გადადრეკილნი, სამეუფო გზისგან განშორებულნი, სწორედ ექსორიობაში არიან, ხოლო იმ ხოროსში, ცხონებაში, საზღვარში, ღთიურ ზღვარში ისინი ვეღარ დაემკვიდრებენ ადგილს, იმიტომ რომ თავისი ნებით, აბსოლუტური შეგრებულობით განეშორნენ ჭეშმარიტ საზღვარს. არა მხოლოდ განეშორნენ, არამედ შეურაცხვეს კიდეც ეს საზღვარი. რამდენიც გნებავთ, იმდენი აზრია გამოთქმული ამ ბოლოხანებში, უკიდურესი რაღაცა გულმოდგინეობით თითქოს და დასაბუთებულიც, თუ რაოდენი ვითომს და ძალმომრეობაა, რომ ჩვენ ვინმეს ვაიძულებდეთ ეკლესიის მამათა სწავლების კალაპოტში მოაქციონ თავისი აზროვნება. ეს თითქოს ყოფილა ადამიანური გონების შეზღუდვისკენ წარმართვა, მაგრამ სადაა აქ შეზღუდვა, როდესაც აქ ამ მხოლოდ მოწოდება, ვისაც ცხონება ჰგინდათ ამ გზას გახკევით, თორემ ძლავრებით არავინ არავის არ მიიზიდავს ამ გზისკენ, ყველა შეუძლია საითაც უნდა იქეთ გადადრკეს, მაგრამ ეს გადადრკომანი, როდესაც არგუმენტირებასაც ხპოვებენ, რომ თითქოს ესაა ნამდვილი თავისუფლება, ესაა ნამდვილი ადამიანურობა, ღვთიური საბოძვარი პიროვნული არჩევანისა და ასეთი ფსევდო არგუმენტებით მრავალს ხიბლავენ, რა თქმა უნდა ეკლესიურ მოძღვრებასაც აქვს უფლება, რომ თავისი თავი დაიცვას. ასეა თუ ისე, ჩვენ შეგვიძლია ეს საკითხი ამით დავაბოლოოთ, რომ წარწმედაც და ცხონებაც ესაა მხოლოდ და მხოლოდ პიროვნული არჩევანი, ხოლო წარწმედა, როგორც აღვნიშნეთ, არის პიროვნული არჩევანი ღვთისგან განშორებისა, ცხონება კი პიროვნული არჩევანი ღმერთთან მარადიული თანამყოფობისა. დროებით არ შევჩერდებით, მადლობთ ყურადღებისათვის.